რატომ გაათავისუფლეს თერჯოლის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე-მევლუგ ბრეგაძე ორწლიანი მუშაობის შემდეგ დღეს არასათანადო საქმიანობაში დაადანაშაულეს და თანამდებობიდან მოხსნეს. გადაწყვეტილება საკრებულომ ხმაურიანის სხდომის ფონზე მიიღო. თავად ბრეგაძე გათავისუფლებას პოლიტიკური მოტივით ხსნის. ერთი კვირის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ღიად განაცხადა, რომ თერჯოლის ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის ნაწილს პოლიტიკური ნიშნით დევნის. აფერ ვიძულებული საკის დავაყენებ კენჭებაზე, იმიტომ რომ ბატონობა ცდილობს ფაქტიურად შეგვიყვანოს ჩვენ შემდგომაში. ეს არის უფლებამოსილების არაერთგვარი შესრულება, ეს არის სხვადასხვა გადაწყვეტილებები, რომელიც ბატონობა მიიღო და მე ჩავხალი ასე მიზანშეწონილად საკრებულოს უფლებამოსილების წინაშე დამისვა ბატონი მევლუგ ბრეგაძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ზედმეტია საუბარი იმაზე, რომ მე რაღაც არაჯეროვნად დასრულებდი სამსახურს. სამსახურში ალბათ მაგაცე ყველაზე ადრე მოვდიოდი და ყველაზე გვიან გავდიოდი და რაიონში არ არსებობს ხალხი, რომელთანაც მე შეხვედრა არ მქონდა.